که هم بوید زمان این زمان باشی در نسی روز و هم بیخیات هم سرگی خیست و بزر از ابرانسیس از در مرکس بودی مرکبی از در هم بیخیات توش و آوت سرخه و بزرگه و بودروگی و سرگی خیسته کنم در بابیز بسو در درنجی از حسد بوده بیمه بوده و بیست تاسشی داده بیشنه و بردیم Ալդոտ չեմի, միզանիապ զոգադատ գագացնոտ գարիջիս Սամոնաստրու գայրթիանեպիս իստորի սուրատի, դա ասև է միսի թավիս է բուրեբա սխա զգավսի սախիս Քրիստիանուլի աղմոսավոլետիս ու դասավոլետիս կերեպն իմարդեպիս։ Ալդացի սիլամազիս նախևրատ ուդաբնո գարեմոշի արսեպուլի Սամոնաստրո գայրթիանեպա, ռոմելից թվիլիսի Սամխրետ աղմոսավլետիտ դա ախլոյբիտ ասորմոզդատ կվադրատուլ կիլոմետր զեյագադաչիմ ուլի, սա իստորիոց ام ماش تابیش کردن بیار سب و سپلیوشی. مگر ما اسارگام خدا را میزانی میزدی. میشه روم گارچ تا ایستوریت کارو بپشی اسخهلی خویه. اسخهل تو دی باعث خواست ارم ارتو میش ماش تابیپس. ارم میدیم تیتر کپادگاره مس روملت سه تابیشیم کاتسری داوچه ولوم خیبلاو بید. کامورچه ولانچابتن. سناری ول ساپارتن دا میکروکلیماتن ارتاد کمیس ای کاتسر ول بیس ماندیلزه آرسبولی گامو کابولی کامپلکسه. Հումցա արսեպիտի դա գամսազգրավի ամշեմ տխոյաշի մայինց արիս կավկասի իս ամերթերթի ուզվելեսի դա ուդիդեսի սա սուլիրոք էրիս մնիշնոլովակ հեղնիս իստորիաշի, միս ծնոբի էր դա սուլիր գեզշի։ Մեկրսավուկ Դավիթիս դա միս թանամդգոմթա մի էր, սա պուծոլ չակրիլ մա Սամոնաստրո գայերթիան է բամ, սա ուկուն է էպիս գանմալովաշի սորուբ ովարի մաշտաբեպի շեիցին։ Մաշի գայերթիան է բուլի լավր էպիս, մոնաստր էպիս, դա Սամխոլո էպիս, Գարեջիս ուդաբնոս մինիչ էբուլի խոնդա, մես ամետիմ ծիլի երուսալիմիս մադլիսը, ամիտոմ մրավալ թիս սամ ջեր մոլոցվա, ես իղոտա դղեսաց ասեյա, կատմոցեմիտ, երուսալիմիս մոլոցվիս տանապարդի է։ Իգի գանսակութրեպուլի սակրալուրովի թաղբեջի լատգիլադի թուլեբոդա, դա գամորչև իթապանից եմ ոդա, սակարտուելոս դու Քրիստիանուլի աղմոսավոլետիս սխադասխոք ուտխիդան չամոսում լոցվոլթա շորիս։ Լոցվոլթատույս Սապլավեպի, ծմինա դավիտիս լավրաշի, կլդովանի պերդիս ձիրշի արսեպուլ կապշի ծոյցվետ մոմդինարես ասաղութ մոգմերի, մակուրնեբելի ծղալի, լավրաշի է ինախեպոդա ծմինա դավիտիս մի էր երուսալի միտան չամոցվենեպուլի կանսակ ուտրեպուլը թաղանսացեմ սիտմինդետ իտուլևոդը։ Դղես ես ռելիքվիա Սակատոլոս Սապատրիարքոշի է դացուլ։ Հագիոգրապիուլ, նարատիուլ ու դոկումենտուր ծխարոյպս,
შემორჩენილი და უკვე ერთიანი სახით გამოცემული დოკუმენტების რიცხვი კი 6 ასეულს აღწევს. ეპიგრაფიკასთან და ფრესკულ საქტიტორო გამოსახულებებთან ერთად გარეთში ხანძლივი პერიოდის მანძილზე აღუბეჭდავთ საქართველოს ისტორიული გეზის თანაზიარი პოლიტიკური, სოციალური თუ კულტურული რეალიები. ამასთანავე მრავალთის მონასტრები აღმოსავლეთის საქრისტიანო სიმსასულიერო კერათა რიგს ეკუთვნის, სადაც ადგილობრივ მოწესეთა სულიერ ღვაწლს სამეურნეო საქმიანობასთან ერთად განუყოფლად ერთვოდა მრავლის მომცველის შემოქმედებითი ცხოვრება. არქიტექტურული, სამხატვრო, სამწიგნობრო მოღვაწეობა. გარეჯის მონასტრები კულტურისა და განათლების მძლავრ კერას წარმოადგენდა, სადაც სხვადასხვა დროს მკვიდრობდნენ და ქმნიდნენ შემონაზვნებული ქართველი მეფეები, დიდებულები, სასულიერო იერარქები, ქართული კულტურის ცნობილი მოღვაწეები. კარგადაა ცნობილი, რომ წმინდა დავითი თავდაპირველად თბილისის ახლოს კლდოვანი მთის ფერზე არსებულ ბუნებრივ მღვიმეში ხანმოკლე დროით მკვიდრობდა. რომ არა ჩვენი დღევანდელი ვითარება აღმშენებლობასთან მიმართებით, აქედანაც გამოჩნდებოდა ალბათ მამა დავითის მთა და მონასტერი, რომელიც იქ არის და რომელიც ტრადიციულად მამა დავითად იწოდება და აგრეთვე მთაწმინდად გარკვეული დროიდან ათონის მთასთან მისი კავშირის გამო. სირიის მკაცრ საბერმონაზრო გარემოში აღზრდილი დავითისთვის გარეჯის ნახევრად უდაბნო მხარე ასკეტისთვის შესაფერისი ბუნებრივი პირობებითა და განმარტოების შესაძლებლობებით მისაღები აღმოჩნდა, რათა იქ თავისი ხასიათით მეუდაბნოეობის თანაფარდი სირიულ პალესტინური საბერმონაზრო ცხოვრების წესი დაენერგა. აღმშენებლობის მასშტაბები გარეჯში პირველი საუკუნეების განმავლობაში, ეს მადლის გვაგახლავთ, უკაცრავად გვიან გაჩვენებთ, აღმშენებლობის მასშტაბები გარეთში პირველი სამი საუკუნის განმავლობაში დიდი არ უნდა ყოფილიყო. საზოგადოდ სამონასტრო გაერთიანების უძველესი მეექვსე, მერვე საუკუნეების ძეგლები შედარებით მცირე რაოდენობით შემორჩა. ეს გახლავთ თუნდაც წმინდა დავითისა და ლუკიანეს სენაკები, გამოქვაბული სენაკები, მადლის ქვის გამოსახულება ჩვენ ვნახეთ. ეს არის ერთ-ერთი უძველესი და მნიშვნელოვანი ძეგლი მეექვსე საუკუნის მეორნახევრის სტელა, ვინმე მარუვოსი ან მარუანის, რომელიც ნათლისმცემლის მონასტრის ტერიტორიაზე იყო. ეს გახლავთ ბერთუბნის ტერიტორიაზე არსებული ერთ-ერთი ძველი და ძალიან საინტერესო სამარტვილე, განსასვენებელი, განსაკუთრებით გამორჩეული მოწესე მოღვაწისა და მსგავსი რიგის სამარტვილე ასევე გაიწმინდა და აიზომა წამებულის მონასტერში რამდენიმე წლის წინ. სამოწესიო ცხოვრების ახალი ეტაპი გარეთში მეცხრე საუკუნის შუახანებიდან იწყება და წმინდა ილარიონ ქართველის სახელთანაა დაკავშირებული. იმ ხანად სამონასტრო გაერთიანების ისტორიაში ახალი ეტაპი დგება. მეუდაბნოვეობას სამონასტრო ცხოვრების წესი საბოლოოდ ცვლის. საგრძნობლად გაიზარდა როგორც თავად გარეჯის მრავალთის მასშტაბები, მისი საქონებელი და იქ მოღვაწე მოწესეთა რიცხვი, ისე ახლად დაფუძნებული სამონასტრო განშტოებების რაოდენობაც, მრავალთის როგორც დასავლეთ რუსთავის მხარეს, ისე აღმოსავლეთ დაახლოებით სიღნაღის ჩამომართ ან ივრისპირა გარეჯის ნაწილში. მეათე საუკუნისთვის, მეთერთმეტე საუკუნის პირველი ნახევრისთვის, ჯერ კიდევ კახეთ-ჰერეთის სამეფოს ფარგლებში არსებული გაერთიანება, თქვენ ხედავთ კახეთ-ჰერეთის მეათე-მეთერთმეტე საუკუნეების დასაწყისის მართველთა პორტრეტებს გარეჯის უდაბნოს მონასტრის მთავარ ტაძარში. ქორეპისკოპოსები, კახეთის ქორეპისკოპოსები მაშინ ასე იწოდებოდნენ. აი ამ ვითარებას გარკვეული ხნის შემდეგ იცვლება ეს ვითარება და გარეჯი ერთიანი საქართველოს სამეფო კარის მფლობელობაში ექცევა. თუმცა თურქ-სელჯუკთა შემოსევებმა, ეგრეთ წოდებულმა დიდმა თურქობამ, მრავალთის მონასტრებში აღმშენებლობა და ინტენსიური ცხოვრება გარკვეულ დროით შეაფერხა. მოგვიანებით მეფე დავით აღმაშენებლის დროს საქართველოს სამეფოსთვის კახეთ-ჰერეთის შემოერთების და თურქ-სელჯუკებზე გამარჯვების შემდგომ გარეჯის უდაბნოების სამეფო მეურვეობაში საბოლოოდ გადადის. წერილობით წყაროებთან ერთად ამას ადასტურებს
მინდა იონე ნათლისმცემლის მონასტრის მთავარ ტაძარში არსებული ვრცელი რიგი სამეფო გამოსახულებებისა, რომლებიც იწყება მე-11 საუკუნის მეფეებით, ბაგრატ მესამე ან ბაგრატ მეოთხე, დავით აღმაშენებელი, დემეტრე პირველი, გიორგი მესამე, მას აგრძელებს გამოსახულებები დასავლეთ კედელზე, მეფე თამარი, გიორგი მეოთხე ლაშა, დავით სოსლანი. ასევე არის კარგად ცნობილი გამოსახულებები ბერთუბანში, ბერთუბნის მონასტრის მთავარ ტაძარში, რომლისგანაც აი ესეთი ფრაგმენტები შემორჩა დღევანდელ დღეს მუზეუმში. ეს გახლავთ მეფე, წმინდა მეფე დემეტრე მეორე თავდადებულის და მთავარეპისკოპოს იოანეს გამოსახულებები უდაბნოს მონასტრის ხარების ეკლესიაში და ივრისპირა გარეჯის შედარებით მომცრო მონასტრის ქოლაგირის მთავარ ეკლესიაში შემორჩენილი მე-12 საუკუნის მიწურულის გამოსახულებები დიდმოხელეებისა, სასულიერო და საერო დიდმოხელეებისა, მრავალფიგურიანი, დღეს 11 ფიგურაა შემორჩენილი ვრცელი ქართული წარწერებით. გარეჯის სამონასტრო ცხოვრება მწვერვალს მე-12-13 საუკუნეების მიჯნაზე აღწევს. იმ პერიოდში მრავალთვის სხვადასხვა მონასტერში შეიქმნა დიდი ტაძრები, მრავალრიცხოვანი სამლოცველოები, საყოფაცხოვრებო და სამეურნეო დანიშნულების სათავსები, რომლებიც ერთიან რთულ კომპლექსს ქმნიდა. ეს ბერთუბნის მონასტრის გამოსახულება გახლავთ, ფოტო ფიქსაციის ლაბორატორიის მიერ გადაღებული. სრულყოფილი სახე მიიღო წყალმომარაგების სისტემებმა, ეკლესიებისა და სატრაპეზოების ინტერიერები იმკობა მაღალმხატვრული ფრესკებით. მე-12-13 საუკუნეების არქეოლოგიური მასალებით დასტურდება მრავალთვის მონასტრებში მაღალგანვითარებული ადგილობრივი კერამიკული და მეტალურგიული სახელოსნოების არსებობა. მე-13 საუკუნეში ხვარაზმელებისა და მონღოლთა შემოსევებმა დიდად შეაფერხა სამონასტრო ცხოვრება გარეჯში. მიუხედავად ამისა, მე-14 საუკუნის პირველ ნახევარში მეფე გიორგი მეხუთე ბრწყინვალის მეფობაში გარეჯის მრავალთა ჯერ კიდევ მძლავრ სამონასტრო გაერთიანებად რჩებოდა. თუმცა მე-14 საუკუნის ბოლოს თემურლენგის მრავალგზისმა შემოსევებმა ამ მხარეში სამოწესეო ცხოვრება მოშალა და ბევრად შეამცირა. მე-15 საუკუნის 20-იან წლებში ალექსანდრე პირველმა დიდმა გარეჯის მონასტრები საქართველოს საპატრიარქოს გადასცა და ქვეყნის სამეფო სამთავროებად დაშლის შემდგომ გარეჯის ზრუნვას ქართლ-კახეთის ან კახეთის მეფეები განაგრძობდნენ. ასწლეულებით ერთმანეთს მისდევდა და სიმშვიდისა და ძნელბედობის პერიოდი ერთმანეთს ენაცვლებოდა. კარგადაა ცნობილი მე-16 საუკუნის მიწურულის მე-17 საუკუნის დასაწყისის მოვლენები, როდესაც შემოსევების დროს მრავალი ბერი აღესრულა და სწორედ აი ამ ნაგებობის სამარტვილეს ბერების ნაწილების განსასვენებლის ფოტო გახლავთ, მისი გეგმა და ეს შედარებით უფრო ადრეული ფრესკის მონახაზი, რომელიც ერთ-ერთი მარტვილობის ამსახველი გახლავთ. და ამ შემოსევების შედეგად აოხრებულ და დაცარიებულ მონასტრებში ძმობის ხელახალი დამკვიდრების, სამეურნეო და საორგანიზაციო მხარის მოწესრიგების საქმეში არსებითი იყო მეფეების თეიმურას პირველის და არჩილ მეორის მოღვაწეობა. მე-17 საუკუნის მიწურულს და მე-18 საუკუნის პირველ მესამედში გარეჯის რამდენიმე მონასტერი ახალ აღმავლობას განიცდის, რაც უშუალოდ უკავშირდება გარეჯის იმჟამინდელი წინამძღვრის მრავალმთის მეორედ მაშენებლის ონოფრე მაჭუტაძის მოღვაწეობას. მეფე ერეკლე პირველის შემწეობით ონოფრეს მიერ სააღმშენებლო სამუშაოები ჩატარდა წმინდა დავითის ლავრაში, წმინდა იონ ნათლისმცემლის, წმინდა დოდოს მონასტრებში, რომლებშიც განახლდა და შეიმკო მთავარი ტაძრები, შეიქმნა ვრცელი სატრაპეზოები, გამოიკვეთა სენაკების ახალი ჯგუფები. მე-17-მე-18 საუკუნეებში დაღესტნელთა მარბეველი რაზმების განუწყვეტელი შემოსევები მძიმე ტვირთად დააწვა გარეჯს, რამაც ისე და დამცრობილი მონასტრების მოწესეთაგან ნაწილობრივ დაცარიელება განაპირობა. გარკვეული წყვეტილებით მრავალთვის მხოლოდ რამდენიმე მონასტერში, ლავრაში,
წმინდა იოანე ნათლისმცემლისა და წმინდა დოდოს მონასტრებში იყო შესაძლებელი სამონასტრო ცხოვრების გაგრძელება. შექმნილი ვითარების გამო ჯერ კიდევ მოქმედ მონასტრებში ძირითადი აქცენტი გადატანილი იქნა სათავდაცვო ერთიანი სისტემის განახლება გაფართოებაზე. Სწორედ ამას ასახავს მეფე ვახტანგ მეექვსის მმართველობის პერიოდში შემუშავებული პროექტი, რომელიც წმინდა დავითის ლავრაში თავდაცვითი ნაგებობის აგება გადაკეთება ითვალისწინებდა. Გარეჩი სამონასტრო ცხოვრების ბოლო ეტაპი მეფეების ერეკლე მეორის და მისი ძის გიორგი მეთორმეტის სახელთანაა დაკავშირებული. Სწორედ თქვენ აქ ხედავთ ქვემოთ სენაკს, გიორგი მეთორმეტის სენაკს, საქართველოს ბოლო მეფისას. ეს სენაკი მისი სურვილი იყო, რომ აქ შექმნილიყო, რადგან მისი მეუღლე იქვე ახლოს რამდენადმე ჩრდილოეთ სამხრეთით არსებული წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ეკლესიაში დაიკრძალა, ასე რომ გარდაცვლილი მეუღლის ახლოს შეაქმნევინა მან საკუთარი სენაკი. მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველოში რუსეთის მპყრობელობის დამყარების შემდგომ ქვეყნის საეკლესიო ტრადიციების თანათანობით რღვევის პირობებში სამონასტრო ცხოვრების უწინდებურად წარმართვა შეუძლებელი გახდა. 1811 წელს რუსეთის მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების კვალად გარეჯის მონასტრების მფლობელობაში არსებული მრავალრიცხოვანი ყმამამული და ქონება სახაზინო მართვა გამგეობაში გადავიდა. ბოლშევიკური რეჟიმის დამყარების შემდგომ 1920-იანი წლების დასაწყის გარეჯის ჯერ კიდევ მოქმედ კერებში, წმინდა დავითის ლავრასა და წმინდა იოანე ნათლისმცემლის მონასტრებში ცხოვრება საბოლოოდ შეწყდა. 1940-იანი წლების მიწურულიდან გარეჯს ახალი განსაცდელი მოევლინა. იქ საბჭოთა სამხედრო პოლიგონის გადატანამ 10 წლეულების მანძილზე მნიშვნელოვნად დაანგრია და დააზიანა მრავალთვის მონასტრების კლდეში ნაკვეთი ქვაბსამლოცველოები. წაბღალა უნიკალური ფრესკები, წარწერები. მეოცე საუკუნის 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის მოპოვებისთანავე უწმინდესი და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით გარეჯში სამოწესეო ცხოვრება განახლდა. ამჟამად საბერმონაზნო ცხოვრება მიმდინარეობს სამ კერაში, წმინდა დავითის ლავრაში, წმინდა იოანე ნათლისმცემლისა და წმინდა დოდოს მონასტრებში. ახლა ძალიან მოკლედ, რას წარმოადგენს გარეჯა თავისთავად სამონასტრო ორგანიზაცია, მისი არქიტექტურა, ფრესკები და მისი საგანძური. სამონასტრო ორგანიზაციის ძირითადი გეზი, რომელიც გარეჯში ადრეული ხანიდანვე ჩამოყალიბდა, კინოვიალური, საერთო საცხოვრებელი მონასტრის პრინციპს ეფუძნებოდა. შესაძლოა დასაწყისში ეს არ იყო მთვადასე და მეუდაბნოვეობის მარტომყოფელობის ტრადიცია და პრაქტიკაც არსებობდა, მაგრამ საკმაოდ მალევე იქ საერთო საცხოვრებლის კინოვიის ტიპის მონასტრები და კომპლექსები უნდა გაჩენილიყო. ამიტომ საერთო საცხოვრისი მონასტრების გარდა, ვთქვათ, მსგავსი გახლავთ უდაბნოს მონასტერი და მრავალი სხვა, წმინდა დავითის უდაბნოს მონასტერი, ნათლისმცემლის მონასტერი, ბერთუბანი, ქოლაგირი და ასე შემდეგ. აქ არსებობდა ეგრეთ წოდებული განსაშორები, მხოლოდ რამდენიმე ბერის სამყოფელად გამიზნული მცირე კომპლექსები. ასევე მრავალთვის სამონასტრო ცხოვრებისთვის დამახასიათებელი იყო ლავრა, კომპლექსი, სადაც საერთო საცხოვრისი მონასტრის გარშემო მარტომყოფელი ბერები, ანაქორეტები არსებობენ და უჩვეულო სახესხვაობა გამოქვაბული კომპლექსებისა, სადაც უდიდესი ნაწილი გამოქვაბული ეკლესიებია, ერთი ორი მხოლოდ სენაკი გვხვდება და შეიძლება სამეურნეო სათავსი ან სატრაპეზო. ასევე გვხვდება ძალიან საინტერესო შემთხვევა, მოვლენა მონასტრისა და სოფლის საცხოვრისის სამოსახლოს თანაარსებობისა, მსგავსად ქრისტიანული აღმოსავლეთის, მათ შორის თქვათ კაპადოკიის კომპლექსებისა. გარეჯის მონასტერთა ხუროთმოძღვრული სახე 10 წლეულების მანძილზე ყალიბდებოდა. მრავალთვის სამონასტრო გაერთიანების ისტორიის საწყის ეტაპზე კაცრი ასკეტური მოღვაწების პრინციპებს შეესაბამებოდა ქვაბსამლოცველოთა სახეც. ჩვენ ნახეთ ზოგი მათგანი. ისინი როგორც წესი შედარებით მცირე ზომების არის, ბუნებრივთან მიახლოებული ფორმების. მოგვიანებით, როგორც ჩანს მე-9 საუკუნიდან მოყოლებული, გარეჯში ყალიბდება მონასტრის გარკვეული სახე. კომპლექს რეგულარული გეგმარება უდებს საფუძვლად ცენტრში ეკლესიითა და სატრაპეზოთი.
Monasteri უკვე აერთიანებს საცხოვრებელ, სამეურნეო, მემორიალური დანიშნულების სათავსებს. Ყალიბდება ეკლესია სამლოცველოთა ტიპი. Ყველაზე მეტად გავრცელებულია დარბაზული ეკლესია დამატებითი სათავსით მსგავსად წმინდა დავითის ლავრაში, წმინდა ილარიონ ქართველის მიერ გაფართოებული დავით გარეჯელის საფლა სამარხი ეკლესიისა. Თუმცა ამავე დროს მრავლად იქმნება ჯვარ-გუმბათოვანი ეკლესიები, ორი სახის ყოვაა წარმოდგენილი საბერეების ერთ-ერთი ეკლესიისა და სატორგეს სამონასტრო კომპლექსის მთავარი ეკლესიისა. ამ ძეგლებს შორის ხვდება უნიკალური სახესხვაობებიც, მაგალითად მრავალწყარო, სადაც სამი ცილინდრის ურთიერთმონაცვლებით არის გუმბათი შექმნილი. მე-13-მე საუკუნეებისათვის გარეჯის სამეფო კარის ხელში გადასვლის და სამონასტრო გაერთიანების მკვეთრი აღმავლობის პირობებში მნიშვნელოვნად იცვლება სამონასტრო ხუროთმოძღვრული ორგანიზაციის პრინციპები. Სამონასტრო კომპლექსი მრავლის მომცველი ხდება. ეკლესიებისა და სენაკების გვერდით ახლა უკვე მონასტრის აუცილებელი ნაწილია სამეურნეო საყოფაცხოვრებო სათავსები. Rastavaria ashkara misrapeba tadzris, mtavari tadzris mashtaburobis khazgasmisken, rogorc zomebit, ise formebita da mokhatulobit. Ikmneba didi da ketilmoqobili satrapezoebi. Me-18-me saukuneebidan moqolebuli mravaltis im monastrebshi, sada tskhoreba jer kidev gzeldeboda, tavsichens epokhit nakanakhevi tsvlebebi, gakhshirebuli shemosebebis pirovebshi ikmneba satavdatso sistemebi. Tundats ak ნათლისმის მონასტერში მხოლოდ მცირე ნაწილში იყო ადრეულ ხანაში სათავდაცვო, ან გალავნის ნაწილი შემდეგ აუცილებელი გახდა და თითქმის მთლიანად შემოევლო მას გალავანი. ასევე სენაკების ხასიათი იცვლება, საერო საცხოვრებლის ინტერიერის გადაწყვეტას ითვალისწინებს, აი ესეთი დეკორით იმყოფა გვიანი ხანის სენაკები და ზოგჯერ სხვა სამეურნეო სათავსებშიც გვხვდება მსგავსი გამოსახულებები, მსგავსი დეკორი. Ახლა რაც შეეხება კედლის ხატრობას, უძველესი ფრესკები გარეჯში მე-7-მე საუკუნეებს უნდა განეკუთვნებოდეს. ერთ-ერთი მათგანია თეთრი უდაბნო, რომელიც სწორედ ზეკლადაცვის სააგენტოს ეგიდით მოიხსნა და გადარჩა. იქიდან მოყოლებული, განსაკუთრებით კი მე-9 საუკუნის მეორე ნახევრიდან, ვიდრე მე-14 საუკუნის დასაწყისამდე, მრავალმთის სამონასტრო კომპლექსში შექმნილი მრავალრიცხოვანი ფრესკული ანსამბლების საფუძველზე შესაძლებელია თვალი გაედევნოს მონუმენტური ფერწერის ადგილობრივი სკოლის თანდათანობითი ჩამოყალიბების და შემდგომი განვითარების სურათს. იგი განუყოფელია ერთიანი ქართული მხატვრული ტრადიციისაგან. Ამასთანავე მას საქართველოს სხვა რეგიონების თანადროული მოხატულობებისაგან თვითმყოფადი იკონოგრაფიული ტრადიცია და ორიგინალური მხატვრული თავისებურებები გამოარჩევს. არანაკლებ მნიშვნელოვანია ის გარემოება, კიდევ ერთი მთავარი ტაძარი, რომელიც ნახეთ, არანაკლებ მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ სწორედ გარეჯი შეიქმნა საქართველოს ეკლესიის წმინდანთა ორიგინალური იკონოგრაფიის შექმნის ჩამოყალიბების ერთ-ერთ მეტავე კერად. წმინდა დავითისა და მისი ცხოვრების ამსახველი სხვადასხვა პერიოდის ფრესკები ამის მოწმობაა. ეს გახლავთ უდაბნოს მონასტრის მთავარი ტაძრის სადიაკვნეს ფრესკები 10 საუკუნისა, სადაც შემოინახა დავით გარეჯელის ცხოვრების ციკლის სცენები. ეს მთავარი ეკლესია კიდევ სხვა ფენა ის თუ 10 საუკუნე, ეს მე-11 საუკუნის ფენა გახლავთ ამ მოხატულობის სცენებით. ძირითადად ადგილობრივი საღებავებით შექმნილი წითელი ოქრის თეთრი ფერებით აღნაგი თბილი კოლორიტით გამორჩეული მოხატულობების კომპოზიციური აგება სადა და ნათელია. ქრისტოლოგიური ციკლის კომპოზიციებთან ერთად აქ ხშირადაა ჩართული ასკეთთა და მესვეტეთა სახეები, აგრეთვე სცენები წმინდა დავით გარეჯელის ცხოვრებიდან და მისი გამოსახულებები. სატრაპეზოს დანიშნულების გათვალისწინებით, ეს სატრაპეზოა ადგილი, სადაც ბერები ტრაპეზობდნენ. აქ ევქარისტულ თემასთან დაკავშირებული სიუჟეტებია აქცენტირებული. ამასთანავე გარეჯის ფრესკებში ერთ-ერთი ძირითადი მხატვრული ხედვის ის უშუალობაა, რომელიც საზოგადოდ არის დამახასიათებელი საბერმონაზნო ხელოვნებისთვის. საბერმონაზნო წლის კუთვნილთან ერთად გარეჯში იქმნებოდა სამეფო კარის დაკვეთები, მაღალი მხატვრული ღირებულების ფრესკები. აი ეს ბერთუბნის ტაძარი გახლავთ დანგრევამდე,
ის პოლიგონის მოქმედებისას დაინგრა, როგორც ჩანს უშუალო ტყორცნის ჭურვის უშუალო მოხვედრის შედეგად. მისი სამხრეთი ნახევარი მთლიანად ჩამოინგრა, ჩვენ ვნახეთ აქ. ეს არის მანიფესტაცია სამეფო კარის ზრუნვის და მონასტრებზე და განსაკუთრებით გარეთზე. ასეთია ნათლისმცემლის ბერთუბნის წმინდა დოდოს ქოლაგირის მონასტრის ფრესკები. ეს ბერთუბნის სატრაპეზო გახლავთ და ეს კვლავ უდაბნოს მონასტრის მთავარი ეკლესიის სადიაკვნის მეორე ფენის მოხატულობა მეცამეტე საუკუნის მეორე ნახევრისა და კვლავ იმ დროის მეცამეტე საუკუნის მიწურულის ფრესკები გარეთში. და ბოლოს სამწერლობო ცენტრი. გარეთში მისი არსებობის ადრეული პერიოდიდან უნდა არსებულიყო. მინდა ხაზგასმით აღნიშნო კიდევ ისიც, რომ დღეს გახლავთ დაკრძალვა იმ ადამიანისა, რომელმაც ძალიან ბევრი იზრუნა და ბევრი გააკეთა გარეჯის სამწერლობო სკოლის კვლევისათვის და მისი გაშუქებისათვის. მიხეილ ქავთარია გარდაიცვალა და სწორედ დღეს არის მისი დაკრძალვა. მისი ძირითადი სამუშაო გეზი სწორედ გარეჯთან, გარეჯის სამწერლობო სკოლასთან იყო დაკავშირებული. ამიტომ ძალიან ბევრი რამ ჩვენთვის ცნობილია. ცნობილია დოკუმენტებიდან, ცნობილია ლიტერატურიდან, ცნობილია იმ თხზულებებიდან, რომლებიც აი ამ კერაში იქმნებოდა, როგორც ორიგინალური, ითარგმნებოდა და გადაიწერებოდა გადამწერთა მიერ. აი ამ სკოლა ასლეულების გამოლობაში რამდენიმე მიმართულებით ვითარდებოდა. მათ შორის არსებითი იყო ჰაგიოგრაფიულ ჰიმნოგრაფიული და დოგმატიკურ პოლემიკური ლიტერატურის შემუშავება. დამუშავება, ხელნაწერების გადანოსვა და წიგსაცავების შექმნა. გარეჯის მონასტრების ბიბლიოთეკები ერთ-ერთი უძველესი და უმდიდრესი იყო ქართულ სამონასტრო ბიბლიოთეკებს შორის. ამას ადასტურებს სინასმთის ახალი ქართული კოლექციის ერთ-ერთ ხელნაწერში შენახული ნუსხა, ეს გამოცემული გახლავთ. სწორედ ეს ის ახალი კოლექცია, სადაც აღმოჩნდა მრავალრიცხოვანი ხელნაწერები ქართულიც და სხვა ხელნაწერები და მათ შორის ძალიან საინტერესო ჩანაწერები და მასალები. და ეს არის აღწერა ბიბლიოთეკისა, რომელიც მოიცავს მრავალრიცხოვან წიგნს მე-6 საუკუნიდან დაწყებული მე-10 საუკუნის დასაწყისამდე, რომელიც შეწირულობის სახით მიუღია გარეჯს და როგორც ჩანს იქაც გადაიწერებოდა. მრავალთვის მონასტრები აღმოსავლეთის საქრისტიანოს იმ სასულიერო კერათა რიცხვს ეკუთვნოდა, სადაც სულიერ ღვაწლს განუყოფლად ერთვოდა შემოქმედებითი ცხოვრება, არქიტექტურა, კედლის მხატვრობა, წიგნობრობა და მასთან დაკავშირებული სფეროები, დეკორატიულ გამოყენებითი ხელოვნების სხვადასხვა დარგი. თქვენ აქ საბუთებს ხედავთ, სულ ორი მაგალითია მოტანილი საბუთებისა, გითხარით, რომ ასეთთა რიცხვი 6 ასეულს აღწევს. მათ შორის არის ზოგი თავისი მხატვრული ღირებულებითაც ძალიან გამორჩეული. სამწუხაროდ ეს ერთ-ერთი მათგანი უკვე დაკარგულთა რიცხვს ეკუთვნის, სწორედ მისი მხატვრული ღირებულების გამო ის დაიკარგა და მისი მხოლოდ და მხოლოდ ფოტოები შემოგვჩა ჩვენ. მინდა გაჩვენოთ ასევე რამდენიმე გამოსახულება მომლოცველებისა. მომლოცველთა რიცხვი ყოველთვის დიდი იყო, დღესაც არა დიდი იყო გარეთში და იქ მოდიოდნენ როგორც ქართველები, ისე სხვა ერების წარმომადგენლები, მაგალითად ოთხენოვანი წარწერა, სადაც არის ქართულად, სომხურად, სპარსულად, უიღურულად. მოქალაქის წარწერა, თბილისელი მოქალაქისა, რომელმაც აი ესენები იცოდა და ამ ენაზე ერთ და იმავე შინაარსის დაახლოებით ერთ და იმავე შინაარსის სალოცველ საведრებელ წარწერას აკეთებს. მასთან ერთად უამრავია, რა შეგვიძლია განსაკუთრებით დიდი რაოდენობა არის ქართული წარწერებისა, სულიად სხვადასხვა ეპოქისა და გახლავთ ესეთი საინტერესო ნახატი გრაფიტები. ერთი მათგანი მე-13 საუკუნის დასაწყისია, წარწერით ლომი, მეორე ათონელი ბერების ნახატია, ათონიდან ჩამოსული ბერებისა, რომლებიც ჩანს თავიანთ სამოგზაურო ტრანსპორტსაც ალბათ ხატავენ და ამაზე მიუთითებენ. სწორპოვრობის განცდა გარეშთან დაკავშირებით ასე მკვიდრად რომ აღიბეჭდა ქართველთა ცნობიერებაში, არსებითად განპირობებულია იმ მნიშვნელობით, რომელიც მრავალთვის სამონასტრო გაერთიანება მიტვირთა ქრისტიანული საქართველოს სულიერი კულტურის მრავალასლოვანი ისტორიის მანძილზე. გარეც არასდროს დაუკარგავს თავისი ოდინდელი მნიშვნელობა. ამაზე მეტყველებს მრავალთვის სამონასტრო გაერთიანებასთან დაკავშირებული წერილობითი წყაროები.
არქეოლოგიური მონაპოვარი, გამოქვაბული კომპლექსების კომპლექსები და მათი სწორპოვარი ფრესკები, საუკუნეების მანძილზე ადგილობრივ მოწესეთა, მომლოცველთა და იქ მოსულთა მიერ დანატოვარი მრავალრიცხოვანი წარწერები და ნახატი გრაფიტები. სამონასტრო კომპლექსის შესწავლის საქმე ექვთიმე თაყაიშვილისა და გიორგი ჩუბინაშვილის მიერ მეოცე საუკუნის 10-იან 20-იან წლებში მოწყობილი ექსპედიციებიდან მოყოლებული კვლევართა და რესტავრატორთა არაერთ თაობას უტვირთავს. მათი დაუზოგავი მცდელობის და ნაღვაწის წყალობითაა, რომ სამხედრო პოლიგონის არსებობის პირობებში კლდეში ნაკვეთი ქვაბსამლოცველოებისა და მათი მამკობი ფრესკების ნაწილი აშკარა ჩას გადაურჩა, ხოლო ის რისი შველაც ვერ ხერხდებოდა, საგულდაგულო დაღიბეჭდებოდა ხუროთმოძღვრული ანაზომების, ფერწერული თუ გრაფიკული ასლების სახით, საბოლოოდ კი სამეცნიერო თუ პოპულარული ნარკვევების, სარესტავრაციო პროექტების სახით საქართველოს ისტორიის კიდევ ერთ ფურცლად იქცეოდა. სპეციალისტთა საქმიანობა გარეთში 10 წლეულების მანძილზე გარკვეულწილად გავდა ბრძოლას სულიერების კულტურული მემკვიდრეობის და სულიერების გადარჩენისთვის. და მაინც ყოველივე ამის მიუხედავად გარეთში მასშტაბურობის და მრავალრიცხოვნობის გამო გასაკეთებელი კვლავ ძალზე ბევრია. გარეჯა დღეს სპეციალისტთა ყურადღებას მოითხოვს. მრავალმთის მონასტრების უნიკალური ხუროთმოძღვრება, კედლის მხატვრობა, აქ შემორჩენილი ისტორიული მნიშვნელობის მქონე მრავალრიცხოვანი და მრავალენოვანი წარწერები, ისევე როგორც ადგილობრივი ლიტერატურული სამწერლობო სკოლის მიერ დატოვებული დიდი მემკვიდრეობა ამის გარეშე სათანადო სისრულით ვერ იქნება დაცული, შესწავლილი და წარმოჩენილი. გარეჯა ქართული ცნობიერების განუყოფელი ნაწილია, მისი იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანი. შემთხვევით ვერ იქნება ის გარემოება, მე უფრო მახსენ ამის თაობაზე, რომ ბოლო 10 წლეულების მანძილზე ქვეყნად მომხდარი, ჩვენს ქვეყანაში მომხდარი ყველა უმნიშვნელოვანესი მოვლენის საწყისები სწორედ გარეჯთანაა დაკავშირებული. აქედან დაიწყო 1998 წლის მოძრაობა, რომელმაც შემდეგ სულ სხვა მასშტაბები მიიღო და რომელიც ქვეყნის დამოუკიდებლობის გამოცხადებით დასრულდა. გარეჯა დღეს საერთაშორისო საზოგადოების საფიქრალი და სატკივარია. მისდამი გამუდმებული განსაკუთრებული ზრუნვა კულტურული მემკვიდრეობის დამოკიდებულების ერთგვარი ნიმუში ნიშნულია. ეს არის საპირწონე იმისა, თუ როგორ ვუყურებთ ჩვენ, როგორ მიუდგებით კულტურულ მემკვიდრეობას, რა დამოკიდებულება გვაქვს მისდამი. დღევანდელი და ამ დღეების კონფერენციაც სწორედ ამას ეძღვნება. გმადლობთ ყურადღებისთვის.